ან დასაწყისისთვის გაყ ინდუების თემაზე ან ზოგადად რაც გულისხმობს გაყ ინდუები ან მიხვდებით რომ ეს თემა არ შეიძლება გაყ ინდუოს როგორც sales persons ან არ არის აუცილებელი ეს იყოს გათვლილი იმ ადამიანებზე რომლებიც აუცილებლად მუშაობენ გაყ ინდუების სფეროში აპირებენ გაყ ინდუების კონსულტანტობას გაყ ინდუების მენეჯერობას ასე შემდეგ ანუ შეიძლება იყოს გათვლილი ამ ადამიანებზე და პარალელურ რეჟიმში ეხება ნებისმიერ ადამიანს იმიტომ რომ ჩვენ ყიდით ჩვენ თავს ყოველდღიურობაში შეიძლება შეიძლება არც ისე თქვა ამაზად იყიდით ჩვენ თავს. ამ შემთხვევაში იგულისხმება ის რომ როგორც ჩვენ ფუთავთ რაღაც პროდუქტს იმისთვის რომ ეს იყოს საინტერესო და მოთხოვნადი კონკრეტული ადამიანებისთვის ან კონკრეტული ადამიანების ჯგუფებისთვის ანალოგიურად ჩვენ ფუთავთ ჩვენ თავს. იგივენაირად ჩვენ წარმოადგენთ საუკეთესო ჩვენ თავს ცდილობთ წარმოადგენთ ამ საქმეგობთან რომელმაც უნდა აგვიყვანოს რაღაც კონკრეტულ პოზიციაზე. ფუთავთ ჩვენ თავს და ვარწმუნებთ იმას რომ ჩვენ იმსახურებთ იმაზე მეტ ანაზღაურებას ვიდრე თავაზობენ დაუშვათ თუ არის negotiation-ის ვარიანტი და თუ შეგვიძლია რომ მოვითხოვოთ თანხის ცვლილებას ზდის მიმართულებით, ჩვენ ყიდით ჩვენ თავს მეგობრობის დროს, გავლენის მოხდენის დროს, პრეზენტაციის ჩატარების დროს, როცა გვინდა რომ ჩვენ პრეზენტაციაში მიიღო თქვა მაღალი ქულა თუ ეს ეხება სამაგისტროს ადაქტორის ჩვეულებრივ საუნივერსიტეტო პრეზენტაციას, ანუ როცა ვაკეთებთ რაღაც მოხსენებას. თუნდაც წარმოადგენთ გრანტს და გვინდა რომ დავაფინანსოთ. აქაც ჩვენ ყიდით ჩვენ გრანტს. ამიტომ გვექნება საუბარი ერთგვარ პრაქტიკულ მაგალითებზე, რაღაც ნიუანსები გავახსენდებათ, რომელიც პირადად თქვენს გადაგხდენიათ შეიძლება. Da, შევეცდები რომ მაქსიმალურად ინტერაქცია მოახდინო, კიდევ ერთხელ აღნიშნავ და ადამიანის ნაწილი, რომელსაც აქვს სურვილი იყოს ჩართული, ჩართო აღნიშნული პრეზენტაციაში. შემდგომ ნაწილში ვისაუბრებ დასაქმების თემაზე, ანუ ხედავ რა არის ხალხი, რომელიც თქვა შეიძლება იყოს დამწყები და ეძებდეს თქვა სამსახურს, ან აპირებდეს იმას, რომ შეიცვალოს სამსახური, ასევე ადამიანები, რომელიც კარიერის რაღაც შუა ლეველზე იმყოფებიან, ამ შემთხვევაში მათი მოსაზრება საინტერესო იქნება, თქვა ზედა ვეცდების ლენგები არ გამოიყენო, როგორც ნასულ თქვა ზედა ეტაპზე საფეხურზე იმყოფებიან და საბოლოო ჯამში დავასრულებ პრეზენტაციის ჩატარება. Ანუ თემა არის თანმდები და ერთმანეთს არ გამორიცხავს, ანუ როგორ გავყიდოთ კარგად, ამ ცოტა გვეხმარება იმაში, როგორ მოამზადოთ პრეზენტაცია კარგად და სხვა ფერი გვეხმარება იმაში, როგორ დავსახნეთ წარმატები და როგორ ვიშოვოთ იმაზე უკეთესი სამსახური, თქვათ ვიდრე გვაქვს მიმდინარე ეტაპზე, იმიტომ რომ არ არსებობს პიკი, ყოველთვის ჩვენ ვითარდებით ვიზიტები და ვცდილობთ, რომ გქონდეს იმაზე უკეთესი პირობები, ვიდრე გვაქვს ახლა. მიუხედავად იმისა, რამდენად კარგი პირობები გვაქვს მიმდინარე ეტაპზე. კარგი, დავიწყოთ მაშინ პირველი თემით. Da, ეს სლაიდი, რომელიც დასაწყისიდან ხედავდით, ეს რაღაც ფერად 4 კვადრატს არის და მართკუთხედს უფრო, რას შეეხება? Და მაგ ესწრება რამდენიმე შემიცნობის, რომელსაც შეიძლება ახსოვს ეს თემა და გავიხსენებთ ერთად. Ანუ ეს არის types of sales persons, ანუ გაყიდვების პერსონალის ტიპები. გავაკეთეთ რანჟირება და არის გაყოფილი 4 ეტაპი, ანუ გაყიდვების მენეჯერების ან გაყიდვების აგენტების და ასე შემდეგ 4 ტიპი. შეხედოთ ერთზეც, ანუ რაც უფრო მაღლა გადაადგილდება ვერტიკალური ერთზე, მით უფრო იზრდება გაყიდვების პერსონალის ორიენტირებულობა პროდუქტზე. ანუ რაც უფრო ზემოთ მივდივართ, მით უფრო ამოსავალ წერტილს ადამიანების წარმოადგენს ის, რომ გავყიდოთ რა შეიძლება ბევრი. ანუ ვიყოთ მიზანზე და ამოცანაზე ორიენტირებული და შევასრულოთ ჩვენი გეგმა წარმატებით. ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ გამოთქმა, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. ანუ გავყიდოთ რა რაც არ უნდა დაგვიჯდეს. Da, ქვემოთ, რაც უფრო იზრდება ჰორიზონტალური ერთი, ამ შემთხვევაში customer oriented არის ადამიანი, ანუ მით უფრო ფიქრობს და მით უფრო ზრუნავს ის, რომ მომხმარებელი იყოს მაყოფილი. ამ შემთხვევაში გაყიდვას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, შეიძლება ეს გაყიდვის გზის გავლითაც მოხდეს, ანუ გაყიდვის შედეგად მივიღოთ ეს მაყოფილება, თუმცა მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ მომხმარებელი იყოს მაყოფილი. ამ შემთხვევაში განვიხილოთ 4 გრაფა, თქვენი აზრით რა ფაზაში შეიძლება მოხდეს ნაცისფერი მართკუთხედით. Ну, ალბათ ყოველს გაგიჩნდება შემთხვევა, რომ ეს არის თანაბრად ორიენტირებული ორივეზე. Ну, თანაბრობის ცნება არის ძალიან ზოგადი, მოგესალმება თქვენს, ადამიანი შეიძლება იყოს თანაბრად დაბალი, თანაბრად მაღალი, თანაბრად შავგრამანი, ну, ასე შემდეგ. შესაბამისად, გამოვიყენებ მახასიათებელი თანაბრად როგო. Ეს არის თანაბრად დაბალ დონეზე ორიენტირებული, როგორც გაყიდვაზე, ასევე მომხმარებლის კმაყოფილებაზე. განხილოთ ძალიან მარტივი მაგალითი. წარმოვიდგინოთ кейსი, რომ ადამიანი მუშაობს EOL-ში გაყიდვების კონსულტანტის პოზიციაზე. არ მოგვს სამხრეთ იმ სამწუთას ინფორმაცია, რამდენად აქვთ მათ გეგმების, რომ გაყიდონ რაღაც კონკრეტული პროდუქტი, ძალიან ბევრი სავარაუდოდ არ აქვთ, იმიტომ რომ პირდაპირ გაყიდვების პერსონალი ამ შემთხვევაში. თუმცა წარმოვიდგინოთ, რომ მას აქვს შოკოლადის გაყიდვების გეგმები და თვეში უნდა გაყიდოს რაღაც X რაოდენობის შოკოლადი. Ну, შევდივართ მაღაზიაში და წარმოვიდგინოთ, როგორი იქნებოდა ნაცისფერ მართკუთხედში მოქცეული ადამიანი გაყიდვების პროცესში. როგორი იქნებოდა? ანუ შედის ადამიანი და ეკითხება, გაქვთ თუ არა ბარანდუს შავი შოკოლადის შაქრის გარეშე. ადამიანი კონსულტანტი პასუხობს, რომ უკაცრავად სამწუხაროდ ახლახანს დამითხოვდა ჩვენ არ გვაქვს არანაირი ბარანდა შავი შოკოლადის.
ძალიან წუხარ გექნება და ახლა ერთ თვეში და დაგვიკავშირე. Რა დაშალა ადამიანმა? ბოდიშიც მოუხადა, უთხრა რომ ერთ თვეში ექნება, სიმართლე უთხრა რომ რეალურად არ აქვს, მაგრამ მოატყობებს რომ გვაქვს და ასე შემდეგ. Რეალურად რა იყო ადამიანის დანაშაული? Ну, по сути, это так вот, ყველა ის რომ არ შეესაბამება რამოდენიმე პროდუქტი. Кари консультанти ამ შემთხვევაში ეთქოდა, რომ ჩვენ არ გვაქვს ბანანი შავი შოკოლადი, მაგრამ იქნებ გაგისინდეთ, თქვა Alpen Gold-ის კორონას ასე შემდეგ შავი შოკოლადი, რომელსაც აქვს მსგავსი გემო, შეიძლება უნდა უკეთესის დამოკიდებულია თქვენს გემოვნებაზე და შეიძლება ჩაგენაცვლებინათ, იმიტომ რომ კალორიების კუთხით, ჩაქრის კუთხით, შავი შოკოლადის და კაკაოს შემცველობით, საერთოდ ჯამში არის იდენტური. Ამ შემთხვევაში მან არ მოხდა ჩანაცვლება და არის უნდა გაგები. Რა შეიძლება იყოს ამის პრობლემა და რა შეიძლება პრობლემა? Რა მიზეზიდან შეიძლება გამომდინარეობდეს ეს ყველაფერი? ადამიანი არ არის ორიენტირებული გაყინვაზე. Ამის ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ მას არ დაუსახეს გეგმა და მან არ იცის, რომ თუ არ აქვს რაღაცა კონკრეტული პროდუქტი, უნდა შესთავაზოს სხვა მისი ჩამოცვლებელი. მას შეიძლება არ ქონდეს мотиваცია, ანუ რამე ის არ უნდა გაყიდოს, შეიძლება იდენტური იყოს მისი ანაზღაურება, შეიძლება მადლობას არავინ ეუბნება და მესამე უბრალოდ არ არის გაყიდების პერსონა. Რა უნდა გქონდეს ადამიანს? გავაგდოთ სამსახური. Ну, а мне кажется, что так надо, потому что შეიძლება ის არის გაყიდების ცუდი კონსულტანტი, ანუ ცუდი сейლი, მაგრამ იყო ძალიან კარგი ბექოფისი ისეთ ადგილას, სადაც მას არ მოეთხოვება საერთოდ ადამიანთან კომუნიკაცია, ადამიანებისთვის რაღაცის შეკუთვა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძირითად შემთხვევაში, როცა არ მოძრა ყველა რესურსი, ეს იქნება ტრენინგი, ეს იქნება კარგი мотиваციის სისტემა, კარგი, ვთქვათ, ანაზღაურება და ასე შემდეგ, ადამიანს უცვლის პოზიციას და გადაწყვეტს არა გაყიდების პოზიციაზე. განვიხილოთ ციტელი გრაფა. Цитат графазе хედა ყველანი რომ პროდუქტზე ორიენტირებულობა არის ძალიან მაღალი და customer მომხმარებელზე ორიენტირებულობა არის შედარებით დაბალი. კი არა და ძალიან დაბალი. პირველ ნახევარში არის მოქცეული. წარმოვიდგინოთ ასევე ამის გაყიდვების პროცესი. შევდივართ მაღაზიაში, მაგალითად ბატაში და ამ ადამიანის ამოსავალი წერტილი არის ის რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს დღეს აუცილებლად მანდ მოხდეს პროდუქტის გაყიდვა. Ну, შევედი ბატაში და ვეკითხებით, დაუშვათ, შევდივარ პირადად მე და ვეუბნები, რომ მომეწონა რაღაც ფაქსაცმელი ძალიან და ძალიან მინდა რომ ეს ფაქსაცმელი იყოს ჩემი ზომა. და ვეუბნები, რომ მაქვს ფეხი 45 ზომა, გაქვს თუ არა ჩემი შესაბამისი ფაქსაცმელი. ეს ადამიანი მეუბნება, რომ არ გაქვს 45 ზომა, მაგრამ ეს არის რაღაც ფრანგული ან იტალიური ან არის ბანგლადეშური მოდელი, რომელიც არის 43 ზომა, მაგრამ გადის 45-ზე. კარგი, დავიჯერეს ყველაფერი, ჩავიცვი. მიჭერს ფეთზე, ვერ გავიმართა ვერაფერს ვერ აკეთებს საერთოდ, ხო? ვეუბნები, რომ თუ არის 43 გადის 45-ზე, რატო მიჭერს? სისულელი ხო პირველად ხარ პედულად ფეხსაც რომ ზანა წახვალთ 1-2 ჯერ გაივით ერთ ყოველ იმაში ჩაიცო და გაიწევს და ეხლა ვეკითხე თქვენი ზომა ის იმენად შეიძლება გაიშალოს და გაქვს დიდიო საერთოდ გაგრძელდება და რა თქმა ეს მოგაჭდებათ იქნება ზუსტად თქვენი ზომა. Წავ რა ხდება ამის შემდეგ? წავედი გავიარეთ იმაში გავიარეთ ჩაულები და დავამთრე ფეხები დავაკოჭები ერთი კვირა არაფერი არ იწევს კიდე უფრო გაიზარდა ჩემი პრობლემა და ძალიან სერიოზული პრობლემა შემახა ჯანმრთელობის ფეხებთან მიმართებაში. რას ვაკეთებ ამ დროს? Ну, а ребеви альтернатива, ан вар ძალიან სენსიტიური საფსი ტილი, მეკითხება ადამიანები რა ჭირდება, მე ვეუბნები, რომ აი ფეხსაცმელი კიდე ბარტაში ესეც საშინელება მოხდა, ან ვარ სოციალურად აქტიური ადამიანი, როგორიც ვარ, პოსტა Facebook-ზე, წერ ბლოგს, ვაშიარებ, ყველანი იგებ ამის შესახებ, რომ აქ იყიდა, აქ არის ძალიან გამსადაგებელი კონსულტანტები, არენდოთ და ფეხი არ შევიგათ არას დროს, ან დავშვათ გავხდები იმპულსური, მივარდები და ზეთ ხალხის წინაშე სლენგს გამოვიყენებ, გადავალი წავალ ფეხსაცმელს, არ ვიყავ კონსულტანტებს, დაინახოს მომხმარებელი, რა დაემართ ამ ადამიანს კითხულობს და ყველა იგებს, რომ ამ ადამიანმა გაასაღა. ესე იგი, ეს გაყიდვა შეიძლება იყოს ძალიან კარგი როდის მოკლევადიან პერიოდში, თუმცა თუ მას გადავიტანთ, ასე ვთქვათ, ლონგრაში, გრძელვადიან პერიოდში, ამ შემთხვევაში დავგებით პრობლემის წინაშე. ანუ ამ თვეში კონსულტანტმა ძალიან მაგრა შეასრულა გეგმა, შემდეგ თვეში მოაყოდა, იმიტომ რომ უკვე ის ეს ლენგი გაუბაზრდა ის რომ არ არის ესე ვთქვათ, არის გამსაღებელი და არ უნდა იმდეს არავინ. კიდე შემდეგ თვეში კიდე შემოვიდა და საბოლოო ჯამში ამის გაყიდვა ძალიან შემცირდა. ამის მიზეზი რა შეიძლება იყოს? პირველი არის იმდენად ჯიმკიანი რომ გეგმის არ გასასრულებას არ დაუშვებს, მაგრამ არ უწესებ სანქციას, არ ვაქცევ ყურადღებას და რომ ვეუბნები გაყიდე და არ ვეუბნები რომ რა შეიძლება და რა არა. ეს ამ ადამიანის ბრალი საერთოდ არ არის. მეორე გეგმობს წასვლა სამსახურიდან და საერთოდ არ ინტერესებს დღეს მიიღოს ბონუსი, დღეს იყოს კარგი გოგო თუ კარგი ბიჭი და შემდეგ უკვე აღარ ადგენს რა მოხდება. ან მესამე უბრალოდ ამასაც არ აქვს კარგი ტრენინგი ჩატარებული და ჭირდება ისო ყველაფერი გაუხსნა. ან მეოთხე არის ესეთი ადამიანი და თუ რაღაც სანქციებს და წინაღობას არ დაუწესებ, ბანკებში არსებობს ძალიან კარგი ესეთი პირობა, საკრედიტო ექსპერტის ძირითადი ამოსავალი წერტილი არის გაყიდული, იმ დროს შესაძლებელია ბევრი სასი. მაგრამ ამ სესხების დაახლოებით რაღაც პროცენტი ჩაუჯდება გადაგადაცილებაში, ანუ თუ აღმოჩნდება, რომ სესხების დიდი ნაწილი არის ცუდად გაცემული და არის ესე ვთქვათ, არასათანადო დამუშავებული პროდუქტი გაცემული, ამ შემთხვევაში მას ეკითხება ბონუსი. ანუ ის თანაბრად ორიენტირებულია როგორც ხარისხზე, ასევე რაოდენობაზე და გეგმის შესრულებაზე.
Rahovit mi-a spus specifică, e ca pe cât mă usuie ce aude, când mă smagram, zile te ceam tot și arsebus, carcoli, strategie, vis, jami, de cuari, specifică, romanii sunt mari, mai mășuie, se cheamă și oamenii mult. Și în degii etape, e sales huiteli, mi-au putut trebui să sales rulia, țapili spiro, țitel grapa și mi-au cerut lui Adam Ianisca, consultantii zgana, nu e zgafat consultantii, romelic, ovon clienti, cospedinii, de sales, tavar, prieteni, ar intercept sva. Magari, tu și eu, de tipul și banci, dar mi-a dat rolul cu prime card. Da, am dus nu mi-a dat rolul, dar poșim aici, ce vreau, rad, când e prime card, iar este rad, să-ți dați un tip, pentru că e gata, e bine, bazis, banci, banci, să-l amici, nu-l bar. Da, să-i pe geam și ea, nu era la orice lucru, ea pe ce idee, n-am produs, da, se șem. Nu mi-a vrut să-mi vedem, e de zan, cum a copilul, am adam, e mar, am imat cu el, m-am gândit, cum a copilul, e ceva, rasam vis, ceva, e tot complet, uga, pe care consultanți. Magram, ce mi-am făcut de bule o companie, mi-am făcut de bule radicalul, ca și stanul șomului o companie să agindem să ha realul de traic, ne bahon, client mai unde e, pe procent sunt trebuie. Să le tocam și agdep, să le înda pentru că sunt cu mai ceva nevoz, dar gan scorbit, țitele, da, pe itlisca, țitlisca, ne sa pe care ar să-l interviu, da, pe groze, dar un client tipus m-a făcut. Tu ce ai ce făcut, bica, în care mă uit, ca gogo se îndeba, o desfați cu zalian stil. Cardi nu s-a curebat, mi-a smart sub zalian care gătrovi, ca și serverul, da, unde am mai ideea să tocă Space Internet și da, este tema de mine, este compania și mi-a trebuit să-mi zic zuiri, e ca tot pe care am mai nimic pozitiv, că nu-ți poți avea idei de ce. Nu-ți am vedea nimic, dar mai trebuie să-ți dăm mie am asus, mai am asus compania, dar vici eu, care nu-mi dau nimic, doar pe mine, mi-a trebuit să-mi zic zuiri, zuiri, mi-a zis, am șomul, am să-mi zic zuiri, scoem mine aici, am un video să-l arăt, mi-a trebuit să-l arăt, am zis, nops, real work, în compania și ar fi am dobit, dar urcem mega obiectiv. Nu, acum s-a gerut, am înțeles, domnul compania zice, sau voi. Să ai tot ce am și. Eu mă interesez că nu mă soze, am fost la prin gama în dinare. Am venit când am întâlnit rom, țitelii, marcut hedi, jobia, uite, marcut hedi, mă fac la lumea, sub lot, dragă, ține, mai nici ne-a dat scăli să-ți spui. Țitelii, am cam sagebeli, jobia, etil, șobiu, la tine, să rămâneți prin la pire, uite, vom țare simatri, să-mi dați țare simatri, sub lot, uite, ce știi. Care, am venit cu argumentații izgare și prin la pire, companii sunt. Să dați smu șob. Am venit cu țitelii. Care, am venit pe prosop, uite, jobia, da, uite, pro cargat funcționează. Am venit pe prosop, e greț de buni, e ticiorpia. Era în denia arhi, așa, așa. Vei, vă gata, ți-o telefon, nu ca să gândi. Am zis, ai tot jam și. Tu gata, mă gleo din perioadă și am și-o întrebat și țiteli grapa, salsa, fac ce obsui tot, se întrebă, e trebuie să mai înțeles cu obsui, mă trebuie să mai înțeles, se arată asta, e mai înțeles cu atât, nu duiere buni, nu mi se zice, te-ai am sau le țări, te-ai zgapit, dar m-am dat capitul să ce-ai zis, bă, tu ai putea ura pe și îți dresle glasurile clientelor, da, business, work, opite sub către reputația, dar așa îți leva inco să așa le uite le ia de mine. Ce îți leva inco să ura trebuie să nahau este dragă să simți, am să gardă, da, cu atât, aha, nu vine să-mi sida na pare, dar să vadă, ar fi cam sau le am să arăți sistru, e să dăm mie, iar este să tu cot gulțul, gulaftul, e să vei ram rost cu el. Și asta vă mulțumesc. Tu am adus mesta avarți în metru, mi se produc, iar scade să le vii, să-ți schimbi, să-ți sare sau că te sunt orice unii clienti stuis, am avut și martlit, dar am avut cult pe lobit, și asta a fost sam produs, taure Twitter, dar aici jos rog arța cum se ache test, dar am și-am negri și ești leva gata, este să le iei magar servis personală. Gata, uite, prezentația este tema ze, mai am să mă gata, uite, ce-mi slide ze, gata, uite, tot este tiralat, anu, prezentația aris argi, holod mașini, rodisați saris, რაღაც კონკრეტული რაღაც. Ამის შეჯერ მოვიყვანოთ მაგალითი და შემდეგ მივხვდეთ რა ფრაზაზეა საუბარი, როგორი პრეზენტაცია არის კარგი. არასდროს თავსახად მე შეიძლება არსებობს კარგი პრეზენტაცია, მაგრამ ორი თანაბრად კარგი პრეზენტაცია შეიძლება იყოს საშინელი და შეიძლება იყოს ძალიან მაგარი. წარმოგიდგენთ, თქვენ ხართ შეერი ადამიანები, რომელიც მოდი გავართულოთ სიტუაცია და ორი დღე არაფერი არ გიჭამთ. Მე ვარ ვიღაც ვთქვათ მაჭახელას, HP-ს ან რომელიღაც ვთქვათ რესტორნების ქსელის წარმომადგენელი. Da, gitarept, cu un huțutien, mocene, sunt samsu, sunt dau sub două parametri, gitarept, cuadepse, da, cuad, kababse. Anumat, are biset maga prezentație, s-o are spoil la foto, sami de formatit. Are zgat și eu cu surnelis efecte, da, pe un grznou tam cuadis surnels. Are spoil la felii, da, ca ciuga prezentație și detaliul, ce mai gen loba, sa sa gheblu, tu sa zi, nu, nu, dar cum am dus, sa sa gheblu, dar este idealul prezentația. Impopebi, da, hodit, nu, alții, asicații. Ami შემდეგ აღმოჩნდა ის, რომ მე გააჩავთარე 5-წუთიანი პრეზენტაცია, კიდე გადავა მეორე 5-წუთი, მაგრამ თქვენ ყველანი აღმოჩნდეთ ვეგეტარიანელები და ჩემი თინკალი საერთოდ არ გაიგებია. სად იყო ჩემი შეცდომა? ის, რომ მე არ მოვარგე კონკრეტულ სეგმენტს, კონკრეტული, ესე ვთქვათ, შეთავაზება.
Ano, și aici le bazali magari prezentația ce am trebuit să o sași în ele, într-un mes aia tot ar mai interesat că se spală pe ele, dar și aici le bazali sași o odun în prezentație, după ce am trebuit zali magari, într-un mes pic de bine, unde au de ce am impulsat, dar este stat cu degodes, dar și aici le bazali mi-a de smeida, dar și aici le bazali spală pe rigamul. Nu în soane segmente să ai cât arți vizi stithan sau bare, într-un mes arți avea mianii, romeni scrii zali în magrat, da, ise rom misi, e să tu cuat, da, e grebi, are vreun de Balkan, nu are zelodia, da, am care să te lenc, ar comunicația sunt în Balkan, nu zelodia, nu trebuie să vă spun, sunt la așa că așa. Personal, da, pe grebi, ți-l iedă, sunt în care, am scos sau vorbim pe Facebook, ești gata, de zelodia, ți-l iedă, e contacte pe iedă, mi-e să nu rapli usia, cam asta era minus, abișa e zleva, cum îți plus, abia, ți-l iedă, ți-l iedă, Rusia se nevoie de varavat schițvam, îți poți spasa cu momentul ăla, tu răbați în aude gubai, tu răbați în aude gubai, scada la fost să zvahte, n-a adgil zede, magari că trecă la mașii tu dame va da tuhat, rahat, șechitua, am și tu și unde dau reco, unde mi vițe ro, se șende. Ჩვენი face-to-face comunicații, spiri-spiri comunicații, și am trebuit și șegul zilei adgul zilea, că poți da e bădă la fel, pe supa suhot, în momentul ăla, ce am de gmovat, nu am gata pe bis, da, sule, vede, a se șende. Adaptirea. Prezentația შეიძლება შეიცვალოს კლიენტის საჭიროებებიდან გამომდინარე. Ეხლა თქვენ იგივე ეს მაგალითი მოვიყენოთ ახლა რასაც ვაკეთებთ. Ანუ ეს რო იყოს თქვა სატელევიზიო პრეზენტაცია, ვიდეო ჩანაწერი, ანუ თუ არ მოგეწონებათ გადავა. Ამ შემთხვევაში თუ რაღაცაზე მოდაჭირდებათ, რომ უფრო მეტი ყურადღება, ანუ უფრო მეტი ვისაუბროთ, მოდით რაღაცა თემაზე, მე შემიძლია მომენტალურად შევცვალო პრეზენტაცია და მოგარგოთ ის დამწერ საზოგადოებას, ანუ მოვერგოთ თქვენს ინტერესებს. Რომელიც თქვა პირდაპირ რეკლამა რომ იყოს ჩემი პრეზენტაცია 15 წუთიანი სატელევიზიო უბრალოდ გადართავთ არ დაგანწერეთ. ანუ კიდევ ერთი პლუსი პირისპირ კომუნიკაციის შეიძლება კომპლექსური არგუმენტების განვითარება. Თუ ნახავთ რომ რაღაცაში ვერ ვარცხნით ადამიანს, რომელთანაც მოლაპარაკებას ვაწარმოებთ, ამ შემთხვევაში შეგვიძლია განვითაროთ არგუმენტები, მოვიშველიოთ რაღაც დამადასტურებელი საბუთები, ფაქტები, ასე შემდეგ. Pirdapir kavshidan gamomdinar sheizleba garkveuli utvertobi chamqalebeba, rutsats viqavi bankis sakredito eksperti, igve kredit ofitseri, es vdeboda ats ukve 7-8 tsis tsin. Viqo eseti tema, ro davdiodit ragat shekhvedrebze, viqavit 6 eksperti da davdiodit qvela ragat kompaniyachi shekhvedrebze da shemdeg tovebit chven savisto baratebs. Amshta ise ro qvelam chaikhnia kheli nu erti klienti moqavze rado davqargode 1 sati in prezentatsie nu gziyanats atats 1 sati gokargoboda qvelam chaikhnia kheli. Nu me vagdelebit tvebs gamomdinar. Აღმოჩნდა ისე, რომ მეექვსე, მეშვიდე, მერვე თვეს ერთიანად მოაწყდა ეს ხალხი, რომელსაც ჰქონდა ჩემი საბჭოთა ბარათები, რატომ? იმიტომ რომ მაშინ არ ჰქონდათ კონკრეტული თქვა სესხი საჭიროება, მაგრამ როგორც კი გაუჩნდათ ტიპოვეს თქვა ჩემი საბჭოთა ბარათი, ანუ პირველ ჩემი ნომერი ტელეფონში, გაახსენდათ, რომ ოდესღაც კარგი კომუნიკაცია დამყარდა და მდობა გამოიწვია ადამიანმა და შემდეგ უკვე ისინი გახდნენ ჩემი მომხმარებლები. ანუ ამის თემა არის ის, ეს თქვა, რომ შესაძლებელია გარკვეული ურთიერთობის ჩამოყალიბება. Mă zălim de când ești familia ce-am trebuit eu, magali că ta apșa la ce magazie ești sami filiali, tu când ești într-o ahosa ești FTT, ani din banc, mă gândesc că nu ești meoleși. Ai magali că zarași, idiu magali că romul lui Fano, au tot ce au tot ce magazie și într-o ari sande nimeni, dar mi-a drumelit. Zălim că argi cu capșe din conia, zălim că argatam cu mare viață, tot momentul în viață, șarvali, scrape, în viață și în viață, dar dacă le-am de bolon de cauțuliat, მიუხედავად იმისა, რომ არც ისე მარტივი მომხმარებელი ვარ და გადაწყვეტილებას რთულად ვიგებ ამ კუთხით, რაც რაღაც რძელოდიანი მომხმარებელი. მიუხედავად ტექნიკას ასე შემოწმებულობ, შესაბამისად, როდესაც ყარდება კარგი ურთიერთობა, შენ გინდა, რომ ისევ იმ ადამიანთან მოხვდე, რომელთანაც დაამყარე კარგი უკავშირი ამ შემთხვევაში სერვისის კუთხით. Გვაძლევა შესაძლებლობას მოვახდინოთ გაყიდვის პროცესის დასრულება, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პერსონის თავისი დასასრული და შემდგომი ურთიერთობის წინაპირობა, ნებისმიერ შემთხვევაში თუ რაღაც დაჩნდება, შეიძლება დამოკავშირდეს. Ძალიან კარგია ასევე მაგალითად იგივე ბანკის მაგალითს მოვიყვან, როდესაც ყავს ვიღაც მომხმარებელი, რომელსაც მომსახურდა ძალიან კარგი. შეგიძლიათ ვთქვათ მომხმარებელს, რომ თუ შენ მოიყვან იმის შენს ნაცვლად მეგობარს უთხარი ჩემი ვთქვათ საკონტაქტო მიეცი და როგორც ჩემს მეგობარს განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევ, შევხვდები სადაც უნდა ასე შემდეგ. შეიძლება დაახლოებით ძალიან მსგავსი იყოს მომსახურება და ეს არ იყოს რაღაცა პრივილეგია და ელემენტებიც არ ანიჭებდა ამადამიანს. Tunca, imistuisat scargia, pentru că imasul cu ea apsat cum li-s apat, mai gobar se trebuie să aia, pat ce mi-i cațin pos, ce mi-i gobar mi-i pos. Banksi, ca ușa, cum li-s apat helit, și în timpul imisa curebi, imasat zgonie, o privilegie bulim, imasat curebi aps, amasat zgonie, mă rog, o privilegie bulim, că imitor personal, ura, iți binaris, tu vis pactul să te ocrom agale, imitor sam doa da mi-i mugi pana, da se arată geam și amit, istru de ba, se vega pe care. Nu zălem, pe ori, hef, hier, se vozga, pe care, romulis, practic, idanat, ca un șau de ba, და კარგია ხოლმე, როცა brainstorming-ის რეჟიმში ვარ და ვიღაცა თავის გამოცდილებას აზიარებს, ვიღაცა სხვა თავისას და საერთოდ ჯამში იქნება რაღაც საინტერესო ერთიანი კომპლექტი, ნაკრები, რომელსაც მე ყველა ერთმანეთისთვის იყენებ. თუმცა არის რაღაც ნოუ-ჰაუები, რომელსაც
არ ვამბობთ ადამიანებს და გვირჩევნია, რომ ეს იყოს ჩვენი საუკეთესო, ესე ვთქვათ, პრაქტიკა და გამოვიყენოთ მხოლოდ ჩვენ. Და დაგვიდებთ თანახმას ხარჯები, ეს არის მინუსი ამ შემთხვევაში. Გაგდები არის ხარჯიანი, დაუშვა თუ SMS-ებს გაუშვა მილიონ ადამიანს, რომელიც სპამ SMS-ები არის ძალიან აპრობირებული მეთოდი სამწუხაროდ საქართველოში და ბევრი კომპანია ბუბონბავს ყოველ კვირა, ყოველ მესამე დღეს SMS-ებით, რა ძალიან ცუდია და იწვევს გაღიზიანებას, არაპერსონიფიცირებული, ანუ ახსენები პრეზენტაცია არის კარგი მაშინ, როცა კონკრეტულ ადამიანს ერგება. Მე როცა მომდის თქვა ფეხების ლაზერული ოპერაციის რეკლამა და არ ფილტრავის ქესის მიხედვითაც, მიხედვით იმისა, რომ მამაკაცებიც ვიყენებთ ამ სერვისს, შეიძლება 10-დან საქართველოში იყენებს 2 კაცი, ხო? 8-ისთვის იქნება არა პერსონიფიცირებული, როცა ძალიან მარტივად შეგიძლია მოვწიჩქოს ქესი და გავგზავნო უფრო ვიზეც არის მოგებული, თქვა იმ სეგმენტში. Аналогичная сабуравების реклама, როცა არ ყავს მანქანა, შესაძაც აგზანის რამდენიმე კომპანია, ვლებით მდავასახელებთ, საბურავების რეკლამა იმ შემთხვევაში, როდესაც ძალიან მარტივად არსებობს ძალიან ბევრი ბაზა და ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, თუნდაც შემოსავალი ეკიდან გამოვიცნოთ და ყოლებოთ რა მანქანა, თუნდაც ყავს თუ არა პირდაპირ მანქანა და ამის მიხედვით გავგზავნოთ პერსონიფიცირებული. რატომ დაიწყოს აგიტაცია SMS-ების წინააღმდეგ? Იმიტომ რომ მოდის ბევრი არათემატური SMS-ი, ბევრი თქვენგან გიყოთ ელოდება ვიღაცის მნიშვნელოვანი SMS-ის გახსნით და უცებ ხოლმე ის არის ამ დასახელება, ამ შემთხვევაში ეს იწვევს აგრესიას და ამ შემთხვევაში ეს იწვევს ყველა SMS-ის გათიშვას. ხო? და მე ხა არის კოდები, რომელიც მიხედვით შეგიძლიათ გათიშვათ. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გამომეორებ, რომ გამოიწვია არა პერსონიფიცირებულობა, ანუ სპამ SMS-ების გამოსვლა. შემდეგ, წარმატებული გაყიდვის განაპირობებელი ტოპ 10 ფაქტორი. Ან ხო წარმატებული გაყიდვის, არამედ წარმატებული ურთიერთობის, წარმატებული მეგობრობის, პრეზენტაბელურობის, საბეჭდილების კარგად მოხდენის და ასე შემდეგ. ეს არის მოსმენის უნარჩვევები. Zogadat ადამიანებს არამხოლოდ საქართველოსში, არამედ მსოფლიოშიც და ბევრ ძირითადად ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში აქვს ყველა ძალიან ბევრი მოსაყოლი პრობლემა იქნება ეს თუ გულის გადაშლა თუ ასე შემდეგ, მაგრამ არავის არ უნდა მოსმენა. ბევრი ქონი ახლა შეხედა შემთხვევა, როცა რაღაცას ყვებით მნიშვნელობას და უცებ გაწყვეტინებიან, რომ ხდებით რომ საერთოდ არ ინტერესებს და უცებ თავის თემას გიყოთ. Შენ უსმენ ბოლომდე, მე იწყები ისე შენ თემას მოყავს, კიდევ გეჩება და აღარ გაწდის ისო დაასრულო, ხო? ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც მომენტი რომ ამ ადამიანთან არ გასულ ერთ მომენტში, რომ არ აინტერესებს მე რას უნდა საერთოდ. ძალიან ისეთი გავრცელებული თემაა და შეიძლება ბევრ შემთხვევაში გამოიწვიოს ამ ნეგატიური უკავშირი. ამ შემთხვევაში გაყიდვის პერსონალს აქვს მოსმენის კარგი უნარჩვევა, რაც გვიყალიბებს კარგ პოზიტიურ ურთიერთობას ადამიანთან. Შემდეგ ფოლოუაპის უნარჩვევები ან მონიტორინგის რას ვაკეთებთ, ანუ ის რომ გავაგზავნოთ მეილი ვიღაცასთან მოთხოვეთ რომ დამიბეჭდნენ თქო 10 წალი ბილბორდი რომელსაც გავაკრავ სხვადასხვა უბანში, ეს ანიშნავს რომ მე დავასრულე ჩემი დავა. Უნდა მოვიკითხო რამე ხანში დამზადდება, თუ არ მომდის მე მეილზე პასუხი უნდა დავრეკო, თუ არ პასუხო მეზადეს SMS-ი მიწურო რომ გამომირეკე რომ შეგეცლება, თუ SMS-ს არ პასუხო უნდა მიადგე. ანუ ამ შემთხვევაში გადაგების კარგი პერსონალი არის ის, არა ვინც რაც ფორმალურად შეასრულა თავისი მოვალეობა, არამედ ის, რომელმაც თავიდან ბოლომდე გაყვა საქმეს და გამოუვალი თემა და გამოუვალი საქმე ამ შემთხვევაში არ არსებობს, თუ თავიდან ბოლომდე სწორედ მიუგდები საქმეს. შემდეგ, ადაპტაციის შესაძლებლობა გაყიდვების სიტუაციიდან გამომდინარე. გინახავთ ადამიანები, რომელიც აი მიდევთ მოხერხებული, რომ ყველა სიტუაციიდან შეიძლება დაიძრინოს თავი. თქვენც ხომ ალბათ შემთხვევა, როცა რაღაცა ძალიან ისეთ შარში ეგრეთ წოდებულში იმყოფებით და უცებ აღმოჩნდით ისეთი რაღაც, ან თქვით ისეთი რაღაც, რომ უცებ გამოძვერი სიტუაციიდან. გაყიდვის პერსონალი არის საუკეთესო ამ კუთხით, ძალიან მარტივად ახორციელებს ამ ყველაფერს. შეუძლია მომენტალურად გააკეთოს რაღაცის ცვლილება, რაღაცის ადაპტაცია შესაბამის გარემოსთან და საერთოდ ჯამში ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ მოხერხებულობა და ჩვენი სხარტი, გადაწყვეტილების სხარტად მიღების მინარი მაქსიმალურად ვითარდება და ფართოვდება. შემდეგ შეუპოვრობა, ამოცანებული ორიენტირებულობა, ეგრეთ წოდებული ჟილკა, ეს ადამიანები არიან ჟილკიანები, ანუ შეუპოვრები, ამოცანაზე ორიენტირებულები და თავიდან ბოლომდე არ ეშვებიან იმას, რასაც იწყებენ და ეს ცხოვრებაში ძალიან გამოსადეგია. ანუ აქ არის საუბარი ასევე კიდე რაში გამოგვადგება ის თუ იქნებით კარგი გამყიდველი, თუნდაც არასოდეს არ გვემუშავოთ თქვათ გაყიდვის სფეროში. ორგანიზაციული უნარჩვევები, ანუ ორგანიზებულობა, რას რის შემდეგ ვაკეთებს, სწორი გადანაწილება ჩვენი რესურსების დროის და ასე შემდეგ. ვერბალური კომუნიკაციის უნარჩვევები, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ როგორი ვართ ვერბალურად, რამდენად პრეზენტაბელური ვართ, რამდენად თქვათ დამაჯერებელი ვართ, ასე შემდეგ. პროფესიონალიზმი ხალხთან ურთიერთობისას, მიზანდასახულობა, კონტაქტის დასრულების უნარჩვევები და პერსონალური დაგეგმვის და დროის მენეჯმენტის უნარჩვევები, რომელიც ძირითადად გვიჭირს მარკეტინგის და გაყიდვების მენეჯერებს, ანუ დროში ყოველთვის ვართ, ესე ვთქვათ, ვერ ვეტევით იმ დროში, რაც გვაქვს, ალბათ იმიტომ რომ გვაქვს უფრო მეტი იდეა, უფრო მეტი კრეატივი და არ ყოფნ ისე შეზღუდული, რომ ასამუშაო საათი, შეგეში, კვირაში, ხუთი დღე, ამის უსურს ყველაფერი ჩავადიოთ. ამიტომ ბევრ კომპანიაში თუ ნახავთ ადამიანებს, რომლებიც ღამის ათენებენ, ესენი არიან გაყიდვების მენეჯერები, მარკეტინგის მენეჯერები, პიარი, ასე შემდეგ.
nu bucătăria ce să vă mișc perioada, și nu știți la bază am pieri profesiei, poți să găsi, tunca istorie, cu atât roi șeg zneba, sam să fuși dar vii am discut cu tăt certeți, cu atât emoții na opoziția zin pofe bine, găci ni era etap zin pofe baga pentru a bistu marketingis, am și apoi și vorbim cu comenzi de opoziție. Şamde, practic omis, ce obi dacă te obi să arăți bolii personal, şamde că am avut fenot, am rogor mău încă, că da mi-a nevoie rogor mău cu pozitivi, rătăc nevoie mi-ți mă piro garo, ce am capitat producții, mă să culeba, ce am tăiat prezentația, mă să nebă carde. Igor, îți mi-ai zis, am făcut să urăț arăt cât nici nu e bun. Albat front și tu vii noi, îmi mușau, iată, îmi mușau, iată, îmi mușau, dar și aici ne băcăm clar, că dacă te dăm un pildă de bază, că e internațional, să te luați cât ar mult mai bun. Nu aș putea și real mai bine gama să o luăm. Iți rogor mău martat. Magram tu ar lua nici să fie la bizda, am așa lovit, jobi eu să fac pildă pe nimeni, dar nu când și mă uit hot, își eu șef să ne bani, dacă tot pildă de bază. Mă pildă de zâmbă, că există pildă, să mergem să fie în odaj, gemal, stumiș, când să se șande, că într-o zi de zuiți, rom, tu ia artisti de anul pe să fie, da, urma ghida pe tu, da, urma ghid sud, ua, pe tia, cu sistru, mai înți da, mai înți, cu at zuele cu să fie la bizda, dar ebe, da, plus ar absolut ce mi s-a fie, urma ghid, cu at negativ, și ți-o ven ce mi s-a. Și să spunem, tu argați o țahele, are risc problema și gândiți-vă ce e acționat, dar dacă ți se tiga, e tot rog, dacă ți se tiga, tu se dacă de pila după zi, ai tu personal era pe dubi stage, ze, nu, asta șente. Să ai făgeam și să fie mis, arăți roți, am mutmas, tu când s-au băgat zi, într-o zi, să s-a făzgat zahien, dar mi-tu mi-te să am de gemel meu, dar mai înțim s-a făzgat zahien, am tot gama, am tot gama, uite, alții, nu, trebuie să-ți apiți, dar mi-am tam pozitiv ca și șase. Şi chiar tu ești gândul când e vorba de cei doi clienți, bismul să zică, dar mama se dîtește când sărdau că doar drăsul ar să fie sâmbătă și șerit, va fi a dat furul de alternativele, tot ce adamian zice, vinde maximul de dîtește informații este mega, dar uite, nu trebuie șerit, va bisti pe, tot ce vinde alom, vei mi uite, acum are informații, mașin cu un martir, uite, se tot copie, obaz, dar acum tu trebuie să șerit, le bău unde des, magar te mai uite, adamian, să mă observă, dar vei uite, să nu dăm observă. Nu rău să se mai cai nu mai țar, nu Europa și. Vedeți, când am pasul de a mindset, da mindset, într-o organizare de sesiune, pentru că sunt unde și există tot atât. Tu cât rogori eu, păși, da, sau ești tu, am sau ești. Cu ce am avut alt cred, nebide, nelmela, da, abiți, rău, tare, ar fi sau le ceam și mi-a putut cam de, rău, mama, da, mine, s-a făcut minut, vă rog. Toți gama că nebide, dacă vreți să ai trebuit, rău, mă rog, pasul să mă uit, an, podare, să mă uit, rău, de să-ți vas, rău, tu vei avea proces. Ne vom da aici un produs, iar nebot, da, da, e ca de tot cu atât. Cu atât, da, șeu, cu tot, da, să șem de. Așa că alternativele de studiu pentru un cârgi pirobar, magalitatea cel care îl numește ușor, căci îți fii tu bărbat. Am știut că ești un martor de pirobar, să nu cumva gădați cu tili, dar își crede ușoară, scuvaia va ține să-ți dea tili, mai zbară tăi de aici, tu căci. Da, cel care îl cunoaște nu ține. Rătăcirea realului rătman unde dicrodă să ai tot ideea tuară. Am rătăcit că tu cumva dar cum le bulie, dar tici mi-a gădat cu tili, dar mi-a bulie cu bol sabaloc, îți mă ucis. Gada uite, am dus parvat să zic, apicru de aici automatorat, kiși, ceai cu lui. Nu ne-am dat, da, udro, udro, stăm în zgală, pete, zalim, ia vizi, ne-am dat, is, kiși, el, bă, uari, sunt gada, fac. Am șantat, și pe lapel, ce deba, ta usi, concretul, ișe, sa va misi, drois, se se tot ce. Șende, inițiativ, zgamu, kit, ca sac, gamu, cine, sac, mie, nișe, kit, hobi, sa nu mușuol, activul, proceze, gada, lapt. Anu, armul, kit, hobi, am zgat, zele, ba, se ve, armul, kit, hobi, gamu, sa de gari, uat, kilo, informații. Magari te trăiești acum iat, albat Facebook, să te șem tot, tot ce tu vitrua, dar mi-e să arăt să unde rog tot, dar e tot zuzer, mă zăr, ce să fac. Nu, dige, mă vin, ca rog, ca arăt. Svara și vorbim, dacă ți-ar arăta, ba, ahali și în scurt, ba, și la arăt, nu gai ți-ai la ulu, azrut, pa, vezi comunicația, dar merge, dar ti-s acmeze. Zuzer, și vezi, ulu, e tot, e gama, ce va cura, mă interesează să-i arăt, să-i arăt, să-i arăt, ar ce-mi dus dacă ar gauda, ar dramatizi, ar nebda, dar ar ți-ar arăt, ți-ar arăt, ți-ar arăt, ți-ar arăt, ți-ar arăt, ți-ar arăt, Chudé bylo, že mě se to ani interesuje, že jsem to nahlédl, že rád jsem to pír, že bych tady už měl zde orientovat, protože já mám všechno, co uvádí, že gamu se dělá informace, jsme tchona, vaše webstá, že pár jeb zadnou, to se dá mít. Všechno jsme měli, že jsme to cestit, on chce, že jsem to chodil, že jsem to gamu. A my se taky tvoříme, že to jsou, on chce, že jsme to cestit, protože já si gamu interesuji. Já si nemůžu gamu interesovat, protože asuchy jsem, protože já si mám interesovat, že dávají ti sáti. Ta se ve, ano, dám. Miva halot, inserat, utkvat, kvaukus informacije, še izgledo klubi konfidencijalnu informacije, ureka bi došlo Microsoft Finans organizaciji, njado je uvne godi projekt kajem, tava za utro, mog cijet, ocijata si, lari, sesti. To klienti ga uvne bitro i sad, mako ocijata si, lari, stran, hlpa si, fa undam koncu rugora, a ocijata si, lari, vat, hlpa si, uvne bito ucu, pek idan kivili, sajdanici, vinga, ucelačan informacije, a se šem bi. Ano, jsi informace, jenom chtěl bych, protože konfidenciálně, jenom si chtěl bych malo, protože dámy, ano, arti jsem tvořil, ale proto jsem měl více šance, že se to přestá, a my jsme tvořili, ukojili, co tím se agresivně stává, že to kam vyzítal, že tam přišel, že to si dá. Chceme, když jsem, ano, co jsem, když jsem, co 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 jsem, co
tu da uite, poliția se rulă de niște așa nelebe, mi-am dat ceva tweet-ul meu cu ardeau ceva self confidence, ar ceva tau de genul bubas, dar ar fi și subrat, mere, u care ar trebui să poziție. Mina a fost atât interviu, vigați congratulări, profesii, congratulări, adamente, am să zic că trebuie aro, dar are și un hobby. Da, și am văzut că ai signalizat că tu faci o ghișdă. Dar ați gândit că ai ghișdă bolos, nu pauză, o zăm zări. Să ai tot ce gândit că ai ghișdă, nu ghișdă pauză, o zăm zări. Iar așa tot așa. Am zis, DD, sunt cu atât negativ, dar pe două spăți și iar să vă spuneți. Hak se zeve, am o vicere, nu mai știu, am un tuls, deci am de bucă, am nesimat, am văzut cu atât, imi se pasia, dacă vor să ne vadă, tu hiri se ulic, zeti ulic, de tavi domnul, nu ar să te ceau ce ai văzut, mă cred că ca pe vis proces și. Și am de. Au și grebe de metat entuziast, am si halbe de aia se tot treaba, am nu-i să ai idealul produsului, este țar, tu vei nu-i halbe, tai hatuari, ili tai bolu, dar ce ne-i dat, ai dat bolu, care o unda via, am zedmeti entuziasmi, zedmeti familiarobat, tindat, am cuvalt, care zedmeti, unde a dat, cu zede, unde a dat, realist, ori da, seriosul, da, pentru proces și business, se orientire, bulia, nu sac, nimeni, nici a cât hobit, vii hot maximul, da, dar tot. Deci am niște, nu știu, oameni, nici ne dobi. Am luat, am dat, am luat, am luat, am luat, am luat, am luat, am luat, am Da, sunt de gama de vârtă, pe la periar baxos, indien, argi și ahodir, argonia, pe la periar baxos, sunt să bău zamăște vreo, tu nu ai mis na hevori, da, gauți, da, mere heva, fac pe bia, da, mie asta. Am să fac pe sau pe tema, am tot zamă, și nu am nimic, și tu, tu, litru, ragat, ar fi, nu știu, unde, ragat, informația, ce-mi dau ce-i pe lume, mă ulisu, se sună ce-au, nici nu te-au ținut, nu te bisa. Șemde, vin din gust. Am încadrat rolul și aici, pe care se poate, dar mie am absolut să-ți simt, iar eu am dat pe წარმოიდგინეთ ხუთი ადამიანი შემოდის ჩვენთან საფრთხეს, თქვა ისე მარკეტის მოდულით მარტივი მაგალითი გამოიყენოთ. ერთი არის დედამთილი, რომელსაც თქვა რომ აი აქ თქვა პოპული გავაცოცხლოთ, პოპულში იყიდება ძალიან კარგი თქვა საბავშვო შოკოლადები. მეორე არის დედა, რომელსაც უნდა გადაწყვიტოს რომ აი რომელი შოკოლადი უკითხოს ბავშვს. Mesamia არის ბავშვი თვითონ, რომელიც ჩანს ამ შოკოლადზე არ მეკითხება თუ წლის არის და რა უნდა და როგორ, მაგრამ თუ იტყვის რა ეს მინდა და ტილ დაიწყებ და შოკოლადში ცუდი არფერი არის, შეიძლება უკითხო. Არის мама, რომელიც იწყებს რა დროზე წამობით ახლა ფულს გადავიხდი და რაც მინდა თიყი და თავარია დროზე გამიშვით, ну мамის ეს კონკრეტული შემთხვევა განვიხილოთ და არის ასევე დედის მეგობარი, რომელიც არ ჩერდება და დედას აძლევს მუდმივად ჩერს, რომ ის არა ეს მოწამლა ამან ვიღაცა მოდი ეს შევიძინო და ასე შემდეგ. Binarian ესენი გაფედების პროცესი. Არის ერთი და იგივე, უნდა განანაცვლოთ ყურადღება და ყველაზე ერთიანად. თქვა, უნდა მივიდეთ მამასთან და აი შენ კიდე რაც რომელიც გინდა იყიდე ფულს ვიხდი, ხო ამ შემთხვევაში. Ანუ ან ბავშვთან უნდა მივიდეთ, ვინ არის ამ შემთხვევაში მთავარი? Არის decision maker-ი, ანუ იგივე დედა და არის influencer-ი, ანუ დედის მეგობარი, რომელიც ახლავს გავლენას. შესაბამისად, ინიციატორი ადამიანი, რომელიც იწყებს გაფედების პროცესს და მას არ არის გადაწყვეტილი მნიშვნელობა, მას როგორ მოხიბლავთ, იმან თუ მოიყვან ადამიანები ჩვენამდე, ეს ნიშნავს როგორ გვენდება. შესაბამისად, მისი მიმართულები თუ თავი აქცენტების დასმა არ გჭირდება. მეორე არის გავლენის მომხდენი, რომელიც აკეთებს ძალიან ბევრ კომენტარს და ხვდებით, რომ იმასაც თუ არ მოვაწონს პროდუქტი მარტო გადაწყვეტილების მიმღები არ ვიყოფა პროდუქტის გადაღება სერვისის გაყიდვაში. არის გადაწყვეტილების მიმღები, არის მყიდველი და არის მომხმარებელი. Ну, я сам ничего не знаю, что мазема 5-5-5 უნდა ვიარო, მაგალითად, როცა ყიდულობ სიგარეტს 4 ნომერ კენც, მე ვარ მომხმარებელიც, მე ვარ გადაწყვეტილების მიმღებიც, ინფლუენსერი. საერთოდ ამ ყოველს და მე ვიხდი თანხას, ანუ ტრანზაქციის განახორციელებელიც მე ვარ. ყოფილი ასევე შემთხვევა, როცა რაღაც კონსალტინგ კომპანიაში სადღაც მოდის ორი ადამიანი, ერთი აპროდუქტის მომხმარებელი და მეორე უზის გველი. Da, ისამბობს რომელიც იყენებს პროდუქტს, აი მე არი, არ ვიცი, ამას დაელაპარაკეთ, ის ერთობა კარგად ამ მიმართულებით. მიუბრუნდები იმ ადამიანზე უკსუფრები, რომ ესეც გონზე არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში მისთვის არის ავტორიტეტი, ამაზე ინდობა, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში ამაზე მოახდინოთ გავლენა, შექება ამ კუთხით ძალიან კარგად გამოიყენება, იგივე თქობას, რომ კარგად იცით პროდუქტი, ამ შემთხვევაში იმის გულსაც მოიგებთ, იმასაც დააჯერებთ თავიდან ბოლომდე, ამ შემთხვევაში არ გულისხმობ, რომ უნდა მოატყუოთ, უბრალოდ შესაძლოა ის, რაც რეალურად უნდა, უბრალოდ გამომყაროთ ესე თქვა თავდაჯერებულობა, რომ უფრო მარტივად მიიღოს გადაწყვეტილება. Sen მოხარული ძირითადი ბენეფიტები, როცა რაღაცა შევიძენთ, რა არის ჩვენი ძირითადი მოტივატორი, რატო შევიძენთ, ხო, გარდა იმისა, რომ ეს პროდუქტი მჭირდება და არის კარგი, რა შეიძლება პროდუქტის მიღმა გაინტერესებს. პირველი, ეკონომია. რამდენად იაფად შევიძენთ, რამდენად კარგი იქნება ეს პროდუქტი ჩემ გამოყენებაში, ასე ვთქვათ. რამდენად ამ შემიძლებს იმ ყველაფერს, რაც მე ამაში გადავიხადე, ხო, ანუ არსებობს სტარტაპი კოსტები, ანუ ისაც გადავიხადე შეძენის დროს და არსებობს შემდეგ, მაგალითად, მანქანა ვიყიდე და უშვა 10000 დოლარად, მაგრამ ისი შემოყვე შეში 1000 დოლარად. ან ვიყიდე 20000 დოლარი მანქანა, რომელიც შეიძლება 300 დოლარი მიჯდება, ვთქვათ, რამდენს წავს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში ეკონომიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მეორე უსაფრთხოება, რამდენად უსაფრთხოა პროდუქტი, ძირითადად უსაფრთხოებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს როგორი ტიპის პროდუქტებზე,
რომლითაც ვიკვებებით, რა თქმა უნდა. Ანუ რომელიც ჯანმრთელობაზე პირდაპირ ასახავს პოებს, ასევე რომელიც გადაადგილებასაც ხედვა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ კომფორტი, ამდენ კომფორტულად ვხსნობ მე თავს, შეიძლება ვიყიდო ჯინსი ძალიან იაფად. Nu s-a făcut არ ce bune cum așa, cum ar gata de sage, bau de cardia, da, mi cer si se poate să scrie amiceros, dar nu s-a făcut geam și confortul e ce am pus egal în tavă. E bolul prestigi, romelița se rugă în mișne lovania, magalitate. E în hotel de am devia de mianin, nu s-a țaus. Nu ai conexi, magam realurat, zare bis gan forțile bis, nu e SMS a scrie examen sensor, zi, ublo, zare bis gan forțile bis, e ne tavus plat. Cam o adgebodă de șeu, se dă mi-a spălat telefonul, e spălat, e ok, e bine, e bine, e bine, Funcția mea sa ca i conexi, mi-te ura, am și întrebat și mi se întâlnă motivatorii, aris prestigii. Dar mi se întâlnă la întâlnă motivatorii, aris economia. Am și întrebat și zelen ca situația în care factorii ai strom, an gamovic not, rașezi la veco sa da minus motivatorii, an tu ar gamovic not, mă duc it hot, pe ce mi-te asumă via gaură. Nu că ideea ce am făcut galop se ne-a cuira o bitră mărțară, iar tot e tot e ce mi s-a dat ce am zis, că s-a și nu veșu, dar nu mi-a zis, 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 nu Vitele noastre trebuie să fie gestate. Nu vom nevoie să facem lucruri de suar, ceva lucruri de sportul, vitele noastre trebuie să facem de gardul de gardă, da, ca să se vadă bine, trebuie să facem gestate. Nu trebuie să vedem la gazdă, este momentul în care avem jeans, ne mută ceva, suntem tânzi, clar, nu suntem cu set, da, nu vitele da, mai trebuie să ne tot cu totul, avem completul jeans, iar este zuiri, atunci când trebuie să ne vedem ceva, dar în realitate nu. Păi, dar mi-am niște nepsi, mi-am stro, mi-am suia, ce ți-am sudat, mi-am tot prea ce ți-am niște abuzi la persoană, mi-am zis, folosim de aici, mi-am zis, la ce ți-am zis, mi-am pians. E tia de mine, concretul, cu ce ai zis, la avar de sunt în mâini, la ce se crezi de gulat, dar cu asta, o zi, în genul ăsta, tu am pizza, și eu zara, zi, se trebuie să mă segănat. Suașem tu că și eu, ce atunci are competentul, ce atunci da, mi-am trumat, da, spun, tau, este distrat, romani, țari, cu cauși și iară, pentru că am pierdut, e ca vei vați modista, e și arvali, iar zanem prestigiului. Am cam pe două zoc, ce dar, bici, se tip. Zvil, cam idealul este romelist cu atâna metru de training de zase și unde gar când e cehiba. Tău și gata spus că lucrez să fiu. Ai magari tot idealul și tu gîi de atâne, să zapu sarbin de zase și unde teme de stungă probleme. Are să se fie tema ro, rodi să spui idealul prava să zici zonă, pșem rodi să neori magazie bis cam idealul vide, îi zahen rogur gîi te bag xata sau ți bar da cheda rogi ce să nu gîi de cam zase și unde. Dacă eu nebunul idealul rodi, gamul pune bis fadros neori gîi magazie și unde, îi zgam idealul și unde, îi tipi sua aici rogur gîi te bag xata sau zase și unde. Asta e vreo tida ne pili metodia, ce am șuit să ce e seti, ani am ați fie seti, anu. Ce am șuit zusta tam șorti, dar bis de aici alien, mă opili, asta și unde. Ისეთ შემთხვევაში მე თვითონ ამი დავიღე. Ანუ ეს ადამიანი თვითონ არის ავტორიტეტული, როცა შენ თუ შეხედავ და თვლი რომ ისი გემოვნება შენ საერთოდ არ ემთხოვდა ის გეუბნება რომ ნიც ესეთი მაცვია შეიძლება ხო რომ ის შენ თუ გაცვია მაშინ მოდი თავ შეიძლება ყიდის ხო? ანუ ეს ფაქტი არ გარიგულისმობა ის ან კარგი ან ცუდი. უბრალოდ არ ემთხოვა ჩემს გემოვნებას, აი მაგალითად მე რა შემიძლია ჩაუწოთ ხო დახეული ჯინსები და სხვა საერთოდ შეუძლია ჩაიცოს ხაზიანი შავლები რომელსაც მე მიცოს. Ანუ აღარ საუბარი გემოვნებაზე და არა თქვა რაღაცა თანხებზე და მატერიალურ მდგომარეობაზე. Შემდეგ. ნათალია პირველი პრეზენტაცია. როგორ გავაკეთოთ კარგი პრეზენტაცია და რაზე უნდა გავაკეთოთ თავი აქცენტი? პირველი ეს უნდა იყოს შეთავაზებით დაწყებული. შეთავაზების შემდეგ უნდა ხდებოდეს შედეგების ანალიზი და შემდეგ ახსნა დადასტურება. მაგალითად, მე ვარ ფიტნესში მისული ადამიანი, რომელსაც მინდა რომ ავიღო ერთვიანი აბონემენტი. Და ინსტრუქტორი მეუბნება რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გერმანული ტრენაჟორები, მუშაობთ 24 საათი, ბლა ბლა ბლა. Საერთო ჯამში რა იქნება უკეთესი და რა მოახდენდა ჩემზე გავლენას. მე მივიდი ფიტნესში და უბრალოდ მოტივაციის წყაროებს. რა მიზეზით შეიძლება მე ვიდე? იმისთვის რომ წონის კორექცია ხო მე პირველში შევსაუბრობ ზოგადად ადამიანი, მაგრამ მადლობა. ან პირველი წონის კორექციის პირველი წონის კორექციის კუთხე შეიძლება მიხვიდე და თქვა გინდოდეს გახდომა, მეორე გინდოდეს ჯანმრთელობა, რომ რაღაც უფრო ჯანსაღი აქვს და მესამე გინდოდეს ზალა, რომ რაღაც კონტი კონდეს და ვიღაცები არ ვიცი, ვიღაცას მოივიო, რაც აქამდე ვერ ერევი. Მეოთხე გინდოდეს რაღაც კარ ტანზე მყოფ ადამიანებთან კომუნიკაცია, მეხუთე გინდოდეს დროის რაღაც კარგად გაყვანა, მეექვსე გინდოდეს რომ მობილიზებული იყო და ყოველთვის იყო რაღაც ენერგიაზე, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოქმედებს და უამრავი ენდორფინი გამოიყოფა. Საერთო ჯამში უნდა მოვერგოთ ამ მოტივატორებს, ხო? Ნაცვლად იმისა, რომ აი რაღაცა კომპანიის თუ ბრენდის ტრენაჟორები გვაქვს, გაცილებით უმჯობესია თუ ეტყვით, რომ აი ადამიანები, რომელიც სამი თვე დადიან, უკვე მიაღწიეს შედეგს და რაც უნდათ იმას მიაღწიეს. Არც შემთხვევაში არ უნდა უთხრათ პირდაპირ, რომ აი შენ დაიკლებ 20 კილოს სამ თვეში, აი ზუსტად ისეთი გახდები, როგორც გინდა. Იქნებოდა ძალიან მომწონს, რომ ვარ ფერხვიციანი და არ მინდა 20 კილოს დაკლება, ხო პირდაპირ უკან ჩემს სუსტ მხარეს. Ამ შემთხვევაში რა იქნებოდა უკეთესად, როგორ ვეტყოდით, იგივეს
როცა ვატყობ რომ დაუშვათ მივედი და მატყობს რომ აქვს თქვა ცოტა ისეთი ფორმები რომელიც საჭიროებს კორექციას. როგორ ვეტყოდით ადამიანურად და კარგად? Როგორ ეტყოდით თქვენ? აი მაგალითად მოვედი მე, რომელიც ახლა ვიწონე 95 კილოზე, უნდა გავხდე 86. მართლაც, სინამდვილეშიც. როგორ მიმანიშნები იმას, რომ მე შემიძლია გავხდე დავიკლო წონაში, ოღონდ ისე რომ არ მომაყენო შეურაცხყოფა? ჯერ კითხავ, წონაში საკმაოდ უკვე შეურაცხყოფა. გახდომა კიდე? ფიქრის დაგრევა კიდე? არა. Შენ შეგიძლია ვთქვა, სამ თვეში ზუსტად ინფორმას მიაღწიო, რომელსაც დაგეგმავდა. მოდი მე გადავწყვეტ გასუქება, იქნებ გამხდარა თული თავს და მინდა რომ უფრო ჯანზევი ყო, ან იქნებ ვთქვა ხარზე მინდა მომატება და ვთქვა, არ ვიცი, კლავზე გაყდო. პირობითად, ხო? ან ამ შემთხვევაში პირდაპირ ვეტყვი, შენ შეგიძლია მიაღწიო შენთვის სასურველ ფორმას ძალიან მოკლე დროში. ან ამ შემთხვევაში ძალიან კარგად გამოიყენება ახსნა და დადასტურება, მაგალითად, შევახებით ფიტნეს დარბაზში და უთხრეთ, რომ აი ხალხი ესენი დადიან 4-5 თვე ვანახოვდეს და კუბიკებიანი ტიპი, რომელიც დარბის ესეთი მოტივაციური მაიკი და აი ამ ტიპმა ეს ყველაფერი გამოიმუშავოს ალბათ 3-4 თვეში. მიჩნდება უფრო მოტივაცია, რომ მე ერთი ვარ ამაზე ნაკლები, ამ 4-5 თვეში გამოიმუშავო, მეც ვივარჯიშებ კარგად თავდაუზოგლად და ვიქნები ვთქვათ მსგავს ფორმაში. და ეს ყველა ამყარებს ამ ყველაფერს. პირველი დემონსტრირება მაგალითად, მოდი გააკეთეთ აბა ვარჯიში, ნახეთ რამდენად მარტივია. ან ეს დრაივი, როდესაც მანქანა გარიდან ისეთი ეფექტური და შთამბეჭდავი არ არის, თუ გაატარებ გაცილებით მაგრად შეიძლება გავა. იგივე ტანსაცმელი, თუ ეუბნები ადამიანს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი პენანგების კოლექცია, ნუ კარგი გაქვთ, თუ მიიყვანდა გაუხსნით ახალს მოაკიდებინე, გაცილებით დიდ ეფექტს ახდენს, მაგრამ თუ მიიყვან გასახდელამდე ჩააცმევ, ჩააცბამ და დაარწმევ იმაში, რომ ეს ყველაფერი ძალიან მაგრად ხდება, შეიძლება მე მისი შესაბამისი შარვალიც აყიდო, მე კამარი ამშავოს, მე ფეცაცმელი და საერთო ჯამში სულად ახალი გარდაგმობით გაუშვა ადამიანი, რომელიც უბრალოდ პენანგებს ათვალიერ. Ну, საერთო ჯამში, როცა ჩვენ გამოვცდით ჩვენ თავზე და როცა ვიგებთ, რომ ეს არის ჩვენთვის კარგი, ისე პერსონიფიცირებულობის თემას უბრუნდები, ამ შემთხვევაში გაყიდვა არის გაცილებით უფრო ეფექტიანი, საინტერესო ხარისხიანი და ასე შემდეგ. ფაქტი. ფაქტი იყო ზუსტად ის, რომ ანახეთ ვიღაც ტიპი და აი, ამან მიაღწია ესეთ მოკლე დროში. მესამე სტატისტიკა, აი მაგალითად ინგლისურის მასწავლებელი გეუბნებათ, ან რაღაც IELTS-ის შემსწავლელი კურსი გეუბნებათ, რომ ჩვენი კურსი დამთავრებულების 92% წარმატებით აბარებს გამოცდას. Ну, რა არ აბარებს, იმიტომ რომ მათშია რაღაცა პრობლემა. თუ ვთქვით, რომ 100% აბარებს, უნებლიე ვერ დაუჯერებთ, ხო, სტატისტიკა უნდა იყოს რეალისტური. შემდეგ მაგალითი, აი მაგალითად, თქვენ თუ ამას ეს გააკეთებთ, ან თქვენ მოხვალდა სამთვეში დაიკლებთ 20 კილოს, ბანალური, მაგრამ თქვენ თუ ვთქვით, რომ ეს სიმბილი დაიკლეთ, გასახდენ ქამას გაიკეთებთ, იქ რაღაც ბარჩებს გააკეთებთ, გამკლებს ასე შემდეგ, უკვე ეს არის ჩაშლილი და ვაჩვენოთ მაგალითს. როგორ მუშაობს? ანუ როგორ ხდება გამოყენება ამ ყველაფრის და რა არის მუშაობის პრინციპი? ძალიან კარგად კონდეს ყველაფერი გათვალისწინებული TVSG-ის გვახსოვს ეს კომპანია, თუმცა ამის პრობლემა იყო ის, რომ გადიოდა არა პრაიმ ტაიმ დროებში, როდესაც არ იყო ესე ვთქვა ჩვენთვის საინტერესო და მოსახერხებელი და იყო უაზრო გაწელი. ანუ სხვა მხრივ, იყენებდა დემონსტრირებასაც, იყენებდა ფაქტსაც, აი ადამიანმა გამოიყენა ეს და გახდა ესე. სტატისტიკას მაგალითს როგორ მუშაობს, მაგალითად დანა როგორ ჭრის რაღაც პომიდორს თუ ასე შემდეგ, თუმცა ყველაფერი იყო გაწელი. ანუ თეორია, რომელიც ვიცით, არაფერი არ არის, თუ მას სწორ პრაქტიკაში არ გამოვიყენებთ. შეიძლება სპორტი გადავაკოპიროთ და გავაკეთოთ საშინელი რეკლამა, ან ამის 4 ან 3 მახასიათებელი გადავაკეთოთ და გავაკეთოთ იდეალური რეკლამა. შემდეგ როგორ მუშაობს? თქვით, ისტორია ციტატა გამონათქვა. მე მაგალითისთვის აი ჯანსაღს ხელში ჯანსაღს ვიყენ და რაღაც ესე თქვა, პირობითად ნებისმიერი, რომელიც მიესადაგება რაღაც კონკრეტულ გამოცდილებას. ან რაც მეტიანაც მეტი კაცი ხარ და ამით მოტივაციას უკეთებ, როცა თქვა ფრანგული, იტალიური, გერმანული და ასე შემდეგ. საერთო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ შენ თვითონ იყო იმის სახე, რასაც იდი. მაგალითად, თუ ხარ საკრედიტო ექსპერტი და კითხავ, რომ შენ გააქვს საკრედიტო ბარათი და არა მე არ მაქვს, ესე იგი რაღაცაშია საქმე, ხო? თუ ხარ იგივე სტომატოლოგი და არ გაქვს არც ერთი კბილი, ხა რომელიმე ანდო სტომატოლოგს თავს, რომელსაც საერთოდ არ აქვს კბილი. ან სტილის ანდო თავს, რომელიც ისეთი გაწეწილი და ამოკუტული ცენტ არის და გეუბნებოდ, რომ იდეალურ ვერსიას გაიგეთ. Ну стилист კიდე აქვს გამართლების საშუალება, რომ მე ვიჭრი ჩემ თმას და აი ამან და ამახინდა და მე გადასარი ვიჭრი, თუმცა მაინც ადამიანი სტომატოლოგის თავის პირს არიძრავს, თუმცა ამ შემთხვევაში ადამიანი თვითონ უნდა იყოს, აი მაგალითად იგივე ან სრული ფიტნეს ინსტრუქტორი, რომელიც გეუბნებოდ, რომ აი ოთხეში ისეთ კუბიკებს გაიგეთებ, რომ გაგიჯდები და შენ ამხანი არც აქვს მუშაობა ვარჯიში, მე თვითონ წენია, საერთოდები და ну არ არის შეიძლება ეს მართლა 5 წელი არ მუშაობს საერთოდ არ ვარჯიშობს და ну რაღაცა სვამს და ასე შემდეგ სხვა ნერვის ცხოვრების წესია გამიტომ არის ესეთი თუმცა ეს ადამიანი არის ჩვენთვის პროდუქტის სახე და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას რომ ისიც იყოს მაგალითი ამ პროდუქტის საუკეთესო გამოყენებისა. კარგი, ეფექტიანი გაყიდვები.
Nici eu arucat, mă să-ți spui, nici eu arucat, tu când, da, la ții se tivă, arucat, am asolă, bădi arucat, stavă, să vă spun că ne, nu am mâncat, nici am de gira, pentru că e entuziasm. Păi, pe fundă, vi s-a urât entuziasmit, da, și tu când, argat pozitivul e ganț. Mereu gîtrate faro, cu acus salin cardi producti, ragat să rămân să-ți cam uite, nici salin magrat, este darigili, s-a întâmplat, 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 s-a dar mă întâlnesc cu Adamian, nu mă întâlnesc cu Zinedului, da, la ce spui, vorbesc, am întâlnit meu Adamian, nu mă întâlnesc cu maximul lor, nu gândeam de bine, nu mă întâlnesc cu energia, tu Zinaus, prezentator, tu Zinaus, tu Kvens, tu Huizaus, dar energiul lui este sotat on și gam opel, sunt sa, ovul tu s-a dat de un video, în tot cele pe energiul lui, poți să alegi un prezentator, da, cu atât Adamian, ne-a pus viața sa, stai, vizualuri contacte, am așa tu părțile, am nici nu ne-a dat în cadă, ce să tu vizualuri contacte auditorii ăsta. Conient, albăt, universitatea este perioadă și comunicația lectorului tău, romelic hart, poate să te pejiți, dar e greu să dăbui priadă să ne-a dat mieni. Sfet hart, pivăl merg să, mi-am cunoscut problema, pentru că ghicul e toale și de bun, mi-a rășit să se nizdă, și-am găsit toți doamna și-a dat ce ne-a autorii este în așa, am pierit, tu scoasul curăță și ne-a ghicul e să-i rat o să ai tot actu, virat să-ți mașini, dar ai tot la ochi să-ți simas. Am așa tot și am dat ce să ai rămân curăță, că puteam să merg avea la copilă, ca orțele, tu cu ca să obrebis, mimartule, bitați, rămâneți, ar iasă, ruzele, nu știu. Ce am zic, cam a gerat globa, am și am dat geodă spigol, iar să am dat tu și am spus, n-ar zice, dar și am spus, nici ui situali, am luat tu și atât, nu ce mi-a zis, nu e pic, mi-am gonit, dar și am dat, am spus, și am zis, dar nu vezi, ca ui ce deba. Dar l-am zis, sau bari, am cam artică gramatica, metaforă, vei fi nebaie, sau cam în altă cam artică, nu vezi, așa și am dat, cam artică cartul, vei fi nebaie, nu te rog, ne bismi așa, tu ești, dar ți-o pe ușa, tu ești, ragațebi, ragațebi, armatebați, armatebi, hoți, armatebi, sara, galubiti, tunca, da, mine, din nații, s-au utrat, armatebi, bazgi, sura, pisi, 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 უთხარით მოგესალმებით. Მაგრამ თქვენ წარსულს გამოსავალი და არ მერი გამართლება გამარჯობა თქვენს და ბოდიშიც და კარგიც არ გააჩნია. ნებისმიერი სიტყვის ფრაზის ასე შემდეგ არსებობს ჩანაცვლი. შემდეგ ეგზამპლები სიტყვები. სიტყვები რომელიც გვიკვალავს გზას და მოგვაპოვებინებს ადამიანებთან პოზიტიურ უკავშირს. პირველი გაგება. რაც ადამიანი გეუბნება ძალიან ბევრ რაღაც პრობლემას იყვება, რაღაცა ძალიან ბევრ თემაზე აქვს საუბარი და შემდგომ მე მის გასაგებია ბუნებრივია ლოგიკურია კი ბატონო. შემდეგ თანხმობა ადამიანების ნაწილს, როდესაც რაღაც მნიშვნელოვანს ამბობენ, ან მართლა ამბობენ, ან თავისი აზრით ამბობენ, აუცილებელია ჩვენ დავეთანხმოთ და ჩვენი ესე ვთქვათ პოზიცია დავფიქსიროთ. მაგალითად, გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ასე შემდეგ, სიხარულის გამოხატვა, მე მაგალითად მიხარია ძალიან კარგი, მოხარული ვარ, გილოცავთ. Ადამიანი მოდის თქვენთან და გეუბნება თუ აი ახლახანს გავიგეროთ ჩემმა შვილმა ჩააბარა სადღაც თქვა. CSB-ში პირობითად. Და თქვენ ეუბნებით რომ კარგია, მაგრამ არ ვიცი ხარ ამდენზე წავა, არ ვიცი საერთოდ ეს უნივერსიტეტი, ეუბნებით, როდესაც ადამიანი ბედნიერად გეუბნება თუ CSB-ში ან GPA-ში ჩააბარა პირობითად და თქვენ არ ინჩნევთ საერთოდ, თუ შეგიძლიათ თუ ძალიან კარგი უნივერსიტეტია, გილოცავთ რაღაცა წარმატებას გისურვოთ მომავალში, თუნდაც საერთოდ არ იცოდეთ და თუნდაც აბარებდეთ სადღაც. Მითუმენდეს, როცა კარგი უნივერსიტეტია საუბარი და ძალიან საერთოდ არ იქნება სიყალბე, თუ თქვენ მეტყვით, რომ იგივოცოთ ძალიან კარგი ადგილას მოხდილია თქვენი, თქვა შვილი, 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 ასე შემდეგ. თანაგრძნობა. თანაგრძნობა ძალიან კარგია, როდესაც კომუნიკაცია ახორციელებთ, ესე ვთქვა, აგრესიულ კლიენტთან. მაგალითად, ადამიანი ივანწება და შემეუბნები, რომ აი ვისეულ ტონს დაუწიეთ, ან რა ჩემი ბრალია, ჩემი კომპანიის ბრალია, ის უნდა მოსწორო, როგორ მოგეცათ, ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში პირველში უნდა მოუსმინოთ ბოლომდე, შემდეგ გამოხატოთ თანაგრძნობა. Ogond metodebi da sabravobat ara, imetoro es zalien kulis achukeba sitsus adamianis da kide upro vunzimet mas problemas. Mesmis gasagebia nandilot samtsukharo, i tkuens adgilas ro uqalot mets eseti reaktsia mekneboda da mesmis akha ratoma tsqirit. Am shtqoshi adamianis gaugebt da miuitan mes problemas gultan akhlos da ari shemtkhovero tsa servis plusi gvaldebulebs imase qolots unda uqimodet klientes. Klienti mekhoba ro ai ragas tkuena tamamshrobulma ragatsa mundida saburavi da mevasqi twini chemtsoli ikha reanimatsiashi da ან საერთოდ ჯამში იმილია თქო და ყალბი არც ერთ შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში არ არის გამართლებული თუნდაც უადგილო კარგ თემაზე.
ჰქონია თობა შემთხვევა, როცა რაღაც გაყიდვების სფეროში შეხვდით და ვიღაც გეუბნებოდა, დიდი მადლობა, თხოვთ კიდევ გვეწვიოთ და არაფერი არ უნდა გიმიღეთ პოსტკილების ცხობა, რაღაც სპეციფიკური და საერთოდ ვალერთან სახის მიმიკასთან, ნაპერწკალთან თვალებში და ასე შემდეგ კავშირებს და არ აქვს. ვთქვით, რომ კი არის იმის იღრიჭება და კიდევ კილები გიყურებს. ამ შემთხვევაში საერთოდ ჯმუდი არ გავიგიმოთ, ან ოდნავ გავიგიმოთ, თუ არ გვეცინება, არ უნდა გავიცინოთ. Da, nebismer შემთხვევაში, nebismer თემად პატივისცემა თქვენი აზრით ჩემთვის მოსაგებია ძალიან მაგარია რუსი კარგად ერკვით ამ თემაში. თუნდაც ძალიან მაგარია ერკვდეს, ოდნა გავუმკეთ, იმიტომ რომ ეს ადამიანის ცოტა სტიმული, რაც უფრო მეტ სტიმულს მისცემთ ადამიანზეც, რომ დაახლოებით განვითარებას ჩვენთვის ეს კარგია, ხო? ყველას მინდა რომ კარგი და განვითარებულ პროგრესულ გარემოში ცხოვრობ. Ну, мророс უკვე გვინდა, შეიძლება არსებობს ადამიანი, რომელსაც უნდა ეს მარტო თვითონ იყოს მაგარი და სხვა ყველა რაღაც დაბალ დონეზე იმყოფებოდეს, თუმცა ადამიანის მრორესობას ლოგიკურად და საერთოდ მოძრავი ადამიანს მინდა რომ ყველა იყოს პროგრესული განვითარებული და ამით ჩვენი მიმართულებაც, ანუ ჩვენც უფრო ბედნიერები ვართ, თუმცა გარშემო ყველა ბედნიერი და მომიმენო. და კომპლიმენტი. Ну, მსგავსია პატივისცემის, ამიტომ დიდხანს ამ თემაზე არ შევჩერდეთ. გადავიდეთ შემდეგ ნაწილს. აქტიური მოსმენა. Și atunci când întâlnesc un chiar, rătăcea de mine argismen, să nu răgat să telefonezi, răgat să spui că ești năhulop, să argat să te urăte, să nu kiu urăte, și el le va zâna, să gismen din smâng. Atunci când argice, rătăcea de mine, rătăcea de gismen. Dar unde găbuie că te mișcă, să adămi să văd cum e promisia, de ce nu te mișcă, mai ne ține mas gismen. Pirueli, cam așa lucru, dar vom să obișnuiți, cu atât să te tare vii să odinți să. Când fanariu, vei odi, cum ești odinți, dar nu trebuie să îți ține comentarii, chavagdot, dar să te argumentezi, să te salvezi. Გამახვილებით ვუდგე ფრაზას აღვნიშნავ, იმიტომ რომ შეიძლება ბოლოს უცხოცე შევარ ინტერესში და გამაინტერესებს თემა, ისეთი კითხვა დავსვათ, რომ იმ კითხოს, რომ აი ამაზე ვსაუბრობ ნახევარ საათზე, მანერად მეკითხები, ხო? ანუ ეს პირდაპირ წალში ხო ჩვენ თელ დროს რომელიც მოსმენაში დავყარგეთ. დასვით ამაზრუტებელი შეკითხვები და გადაამოწმეთ ახმა, ანუ როგორც მე გავიგე, ანუ როგორც ხვდები და ასე შემდეგ. თავის დაქნება და თანხმობის შორისდებულები ესეთ მნიშვნელოვანია, უნდა უქნიეთ თავი, ანუ ხომ კი ბატონო, აჰა, დიახ და ასე შემდეგ. შეგრაში ჩართულობა მნიშვნელოვანია, თუმცა ყველაფერზე რომ დიახს და კი ბატონოს შეგვნიშნოთ, ცოტა გამოგზიანებელი ხო, ანუ ყველაფერს აფხაროს და ოქროს წესი და ოქროს სტანდარტი. შემდეგ არ შეაწყვეტინოთ მოსაუბრეს განსაკუთრებით კულმინაციურ მომენტში, განსაკუთრებით როცა წინამდებარე შუაში მოყვები და არც მძიმე და არც წეტილი არ სადარაჯის ახმოახლოს, ხო, ანუ თავა შუა წინაგვეში თუ აწყვეტინებთ, ეს არის არაერთგული საქციელი და შეიძლება გავაგზავნოთ ასევე თანამოსაუბრე და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბოლომდე მოსმინოთ, ანუ არამხოლოდ ის, რომ წინაგვეში ბოლომდე ჩავა და წეტილამდე მივა, არამედ როცა აზრის ბოლოს ჩავა და დაასრულებს ესე თქო თავის მოსაზრებას. შემდეგ უყურეთ თვალებში თანამოსაუბრეს, ოღონდ ხანდახან ამასაც არასწორად აღიქვამდა, ესე იგი ყურებენ თვალებში, რომ სამკაიცი აღარ იცი, ანუ თვალებში ყურება არ ნიშნავს, რომ გაუშტები თვალი და აღარ მოცილო საერთოდ და ის გაახედო სხვაგან. Убрал ისრო იყო ყურადები და ადამიანს მიაჩნია ყურადები და შეხედო უნებრივ ჩვეულებრივ პირობებში და გავაგიმეთ გინეს. გიმში არავითა შემთხვევაში არ ძირთა შემთხვევაში არ გულისმოდი თქო ესეთი გაცინება შეიძლება საერთოდ არ იგინოთ ტუჩების მოძრაობით, მაგრამ საერთოდ კონდეს მომხმარი და პოზიტივი. ამ შემთხვევაში არის საუბარი პოზიტივზე და აუცილებლად ნებისმიერი სერვის პლუსი ისევ და ისევ არის კარგი, როდესაც ის არის შენზე მორგებული. ანუ თუ შენ ვერ ამბობ მადლობთ რომ მადლობთ რომ საერთოდ მადლობა რომ გვეწვიეთ კარგად გზანდებოდეთ. მოდით უთხარით რომ მადლობა მომზადებისთვის. ანუ უბრალოდ კარგად წარმატებას გისურვებთ. ანუ რაც არის თქვენზე მორგებული. ანუ ჯობია რომ კომპანიმა ჩაუდგა სერვის პლუსში ის რომ დაიმშვიდობთ კლიენტს და მოდით თქვენ არჩიეთ როგორ დაიმშვიდობებით, ის რომ მიესალმოთ კლიენტს და მოდით თქვენ არჩიეთ როგორ მიესალმოთ გამარჯვებას ეთქვით იმამშვიდობისას თუ როგორ გზანდებით, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია შენზე იყოს მორგებული. ჩემო თემას გავხსენებ, ანუ ტექნიკაში მუშაობდი და არ ვიყავი ათელზე ვერ მომასწერი ტესტი შედგენა და მქონდა ჩართვა რუსთავებთან რაღაც სიუჟეტს კადრს იმქნევს ვაკეთებ. და რა კი არ ვიყავი პიარ მენეჯერმა შემიდგინა ტექსტი, სულ რაღაც ნახევარი გვერდი და ზუსტად ამ ნახევარი გვერდიან ტექსტი ჩავწერეთ 10-ზე. საერთოდ ვერაფერი არ გამოვიდა, იმიტომ რომ ვერ ვისწავლე და ვერ გავიგე რაც იმას ეწერა. შემდეგ კამერის უკანაზე ხელით ამაფარეს და უკვე კამერის ჩანდა რომ კითხულობდი და ესეც აშინელება იყო და ბოლოს მარტივი გამოსავალი ავიღე ეს ტექსტი. შინაარსობრივად ვისწავლე, მე გადავწერე უკვე ჩემი სიტყვებით და პირველ რიგში ჩავწერე. ნუ ამ შემთხვევაში რა იყო მნიშვნელოვანი? ის არის ჩემი სიტყვების ტერმინოლოგია, რომელთაც ისაუბრე და საერთოდ კავშირი არ ყო ჩემთან. ამ შემთხვევაში ხომ მნიშვნელოვანი რომ შინაარსი ამომეკონა ცოდნოდა და ზუსტად ერთ დუბში ჩავწერდი და მარტივად თითო დუბში ვწერ ხოლმე იმ თემას რომელიც ჩემთან არის ახლოს, თუ რაღაც ისეთზე მასაუბრებ რომელიც ჩემთან საერთოდ არ არის, აიცი საერთოდ ძალიან რთულია და პრობლემური ამ ყველაფრის შესწავლა და თქვენ ისკირჩევთ რომ ნებისმიერ ის ადამიანს რომელიც გაყიდვის პოზიციაზე რაღაცის გაყიდვას აპირებს, აუცილებლად თქვენთვის გადმოთარგმნოთ ისე ვთქვათ თქვენი სიტყვები თქვენს შინაგან მის მოგეთ კონკრეტული ფრაზებით და სპიჩებით ეწოდა. გასაუბრების პროცესი.
გადავედით მეორე ნაწილზე, უფრო მეორე მესამე ნაწილი ძალიან უკლეა, პრინციპში ამ ძირითადი პირველი ნაწილი იყო. Როგორ უნდა ვიყოთ გასაუბრების პროცესში ეს ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმათვის, ვინც არ იცის, ვინც არ არის გასაუბრებაზე ნაყოფი, ან არის ერთი ორი ჯერ არ აიყვანეს, ნუ ვერ ხვდება რა უნდა თქვენ დამსაქმებლებს და რა სერჩია. ანუ ის თავში იყავით პოზიტიური და კომუნიკაბელური, გარდა იმისა, რომ დავუშვათ მე დამსაქმებელს ჭირდება კარგი კადრი, მე ჭირდება კარგი მეგობარი, მე ჭირდება კარგი ადამიანი, არაკონფლიქტური, პოზიტიური, ჩემს გვერდით და ძალიან დიდი მნიშვნელობას ვანიჭებ მის ადამიანო მხარეს გარდა პროფესიული მხარეს. Ai contacte cu alegeri pe lângă stres, când ești în aristro, odhi adamian este în concretul cu atâta sau grebas, dar vin schi toți mișnos, marta e nasul curat, toale și gonia roi sa iam sau lecet, ili dăm tavari adamian. Real, recei zleba, is directorii cu departamentul supresiv, nu mi-l zic, dacă nu ne apa, mai apa, și să-l dai totul, să aibă cu tehnici, să mă salve, să-l dai cu debat, când gonia trebuie să-l zic, mai vorbesc cu un personal, să aibă dar să-l curat. Și să-l zic, în sud, deși el va zic, nu ahtinus, dar nu ahtinus, s-a bolos, e tot ce de gheze. შემდეგ იყავით ენთუზიასტი, მაგრამ დაიცავთ ზომიერება. იყავით მოტივირებული, მე ძალიან მინდა ამ კომპანიაში მუშაობა ასე შემდეგ, მაგრამ არ უნდა გადაიზარდოს ეს ყველაფერი სიყალბეში, ნუ ამ შემთხვევაში მარკეტინგზე დამოკიდებული, რამდენად დააკონტროლებენ და რამდენად აქვს დაბრუნებებს და რეალურობის აღქმა. აქტიური და ენერგიული ნებისმიერ პოზიციაში ჭირდება აქტიურობა და ენერგიულობა, განსაკუთრებით მარკეტინგის გაყიდვებს, ესე ვთქვათ, IR და ასე შემდეგ. Არის საუბარი თქვენთვის სხვადასხვა შეზღუდვაზე, პირველი მეთხეს, აი მაგალითად, პირველ დღეს მიდიხარ და ეუბნები, რომ აი მე უნდა ვიარო ლექციაზე ყოველ მეორე დღეს, მე უნდა რაღაცა ვთქვათ, საღამო საათში ვერ დავრჩები დიდხანს, ჯერ მოეწონოთ, მოდით და მე ყველაფერი არის მოლაპარაკებადი. მაგრამ პირველი დღეს პრეზენციებით მიდიხარ, დიდი ალბათობით მოწონებამდე არ მომშვებს თავის რეაქციას, ესე ვთქვათ, პოტენციური დასაქმებელი. იმიტომ რომ ბევრი ასევე კარგი ადამიანი იქნება, რომელსაც არ ექნება მსგავსი შეზღუდვები და გააკეთებინა მშპოში არ ჩანს იმაზე, რომელსაც არ აქვს სხვადასხვა შეზღუდვა. აქცენტირება გააკეთა თქვენი გამოცდილების ამ პოზიციის შესაბამის ნაწილზე, ანუ შეიძლება ძალიან ბევრი რაღაც იკეთებიო, თქვათ, ხატვარიც ყოფილად მომღერალიც, თქვათ, გაყიდების პერსონალიც და მათემატიკოსიც, მაგრამ თუ შეგვაქვს ისეთ პოზიციაზე, სადაც ჭირდება, თქვათ, მაინც და მაინც მხატვარი და გრაფიკული დიზაინერი, ნუ იმთქვით, რომ რაღაც, თქვათ, უნდა ხარჯებ დროს იმაზე, რა კარგად მღერით, არამედ მოარგეთ კონკრეტულ პოზიციას და ამის ძალიან კარგია, როცა სიუს ვაგზავნით, შევინახოთ ის მოთხოვნები, რომელსაც თხოვენ. Იმიტომ რომ ზოგიერთი კომპანიიდან უკვე ჯობჩიდან HR-დან ასე შემდეგ საერთოდ აღებულია ეს პოზიცია, ვერ ბოლოთ, არ გახსოვს რაზე შევავსეთ, ერთხელ გასაუბრებაზე მოვიხილე ძალიან დიდი კანდიდატით და ბოლოს მეუბნება რომ უკაცრავად რა კომპანიაში რა პოზიციაზე ვიმყოფები, ნუ ჩაიყარა წყალში ყველაფერი, ხო? ადამიანი რომელიც უბრალოდ ეძებს სამსახურს, რომელმაც სლენგი, ლიშბი, სადღაც იმუშავოს და არ აქვს მნიშვნელობა სად მოხდება, დროებით ნავსაყუდელს ეძებს, ის არ არის საინტერესო არც ერთი persona am საქმებისთვის, რაც არ უნდა კარგი კადრი იყოს. Тоді ჩვენი თავი მიზანი არის, ჩვენი კომპანია მოწონდეს, ჩვენთან გზავნილი ურთიერთობაზე ფიქრობდეს, ეს პოზიცია მოწონდეს და უხაროდეს, რომ აქ მოდის და არა უბრალოდ თქვათ დროის გასაყვანი მარკუც ეძებს. ოფლეს ეს შემთხვევაში რაღაც არაფერს არ ვაკეთებ და იქნები ცოტა ხანი სანამ უკეთე სამსახურს ვიშოვი. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ყველას გესმის, რომ ეს ყველაფერი არ უნდა თქვა, თუმცა არსებობენ თქვათ CV-საც, მეგივე რეზიუმესაც და გასაუბრების დროს ძალიან ბევრი ესეთი მარგალიტის შედგენა შეიძლება ამ კუთხით. Ну, რა თქმა უნდა, კონფიდენციალურია და ამ კონფიდენციას არ ვაცილებ. შემდეგ არის ის მოიცემიო ალგათ მიმდინარეა ყოფილი დამსაქმებელი. ეს არის ყველაზე დიდი საშინელება, თუნდაც გადადიოდა ერთი ბანკიდან მეორეში, თუნდაც Smile-დან გადადიოდა ტექნობუმში. Და გეგონოს, რომ თქვა, ტექნობუმს უეთქო ეს მარილი საშინელება და ვერ ვიტყან და თქვენთან მითამაინც და ვაინც, იგივე ეს ნიშნავს ის, რომ ტექნობუმი არ ოკეიში ან ერთი გადახვალ ანალოგიურ სიტყვას. ადამიანი რომელიც თავის მიმდინარე ყოფილად სამსახურს აკრიტიკებს, არც ერთ შემთხვევაში არ იქნება პოზიტიური და კარგი იმისთვის, რომ თქვათ, შემდეგ მისგან რაღაცა გამოიწვიოს და ჩვენ ჩავთავოთ, ანუ ნდობა გამოიცხადოთ ამ ადამიანებს. შემდეგ გავუსვი ხაზი შენს გზელოდიან მისთვის კომპანიასთან, ის რომ დიდი ხანი იმუშავებ, ის რომ ხვალ და ძინავდა არ მოგინდება, შეიძლება ხვალ მართლა და ძინავდა, მაგრამ ეს უნდა ჩვენა საქმე. ეს უნდა არ თქვა დღეს, ეს არ უნდა თქვა დღეს, რომ თქვა სამთოში მომინდება და ძინავდა, თვითონ სიტუაცია შეატყობს სამთოში გიწევს ერთ წელში, ორ წელიწადში თუ ასე შემდეგ. Და ბოლოს საკუთარი საუბარი გაამყარე მაგალითები სტატისტიკით. როცა ეძახი რომ მე ვარ ძალიან მარკეტინგი, ძალიან მაგარი მარკეტინგის მენეჯერი, ჩამდარები ამ მაგარი აქციები, მოიყვანე რამდენიმე აქციის მაგალითი, იმიტომ რომ მარკეტინგი ყოველთვის ჩანს და ტელევიზიაში ყოველთვის ხედავ დიდი კომპანიის მარკეტინგებით, მარკეტერების შედეგებს და ამიტომ ძალიან მარტივად შეგვიძლია მოიყვანოთ. და ამიტომ დაკარგათ მუშაობს რეზიუმეში, ასე ვიდეოს საშუალებას თუ გაქვთ, თუ რაღაცა ჩართვა ხომ მარკეტინგის მენეჯერს სადღაც ამ ჩართვის შედეგი, თუ რაღაცა კონკრეტული აქცია და ამ აქციის შედეგი და ასე შემდეგ. გავედით მეუნება ბოლოში. ძირითადი პრიორიტეტები, ანუ ამაზე უკვე ვისაუბრეთ, თუ თავი მუშაობა და არა კონკრეტული კომპანია,
poziția are mișnovani, iar poziția se gândește mai înseamnă ce mușeau, dar are istorie de roi, trebuie să găsești ce de bolțe zept. Motivația nu trebuie să mă glezi, dar mă lăsa să credeam am o poziție zgamitare. Magali, tu ca să obrazi tu iți zahi, o mega pipe și uite cum mușeau, dar se Google care i-a mai rău, poate că bolul de poziție se merge gata, am șantul și țara mea serioasă, să vezi, vă sapnesc este cadre, contul de poziție, gata, scot glebi, sunt pipe. Da, bolus, prezentații, procesi, anul, rude să ți arătăm prezentații, și eu uitam să-mi văd că nici nu e bai, e auditorie, stăm, virața asta, mi se zgândea la noi, zona, trari, nici nu e lor. Maxim, od beuri graficului Magaliti, e prezentații zgarda, statia și ți-a încargat mușeau, se uite, tu Magaliti, pe care te-am parat, lui Adam, e nișe modis, ce înțeleg, te-a trezut cu canis, ti sunt cu per să-ți înghițeli, am canis, te-ai și cu psihalul, să-ți vedem, e să-ți servi, să-ți რაღაც კრიტიკის შეგრძნებასაც და ასე შემდეგ. აქცენტები სწორად ასმენდა თეგებით გამოყოფა ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილების. Თუ არის ძალიან დიდი ტექსტი, ტექსტის მხოლოდ მცირე ნაწილი აღქმები და კიდევ იმის უფრო მცირე ნაწილია დამახსოვრებით. მაგრამ შენ თუ გამოყოფ თეგებით და ყველაზე მნიშვნელოვანი და რაც მთავარია და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ჩვენ ისე დიდგურებით ყურადღებას და რაღაცაზე მომახვილებთ რაღაცაზე. რაღაცას ვახსენებთ დამატებით მოკლედ კონკრეტულ ადამიანებს. Energiile de activitate sunt obișnuite, entuziasmul este obișnuit, dar trebuie contactul cu laboratorul. Este un prezentație, am știut că și gaii bine bunii, este ca să obișnuiți procesul.